ქალაქს და სოფლის თემზე ერთი მერი უნდა გავდეს ორივეს თუ ცალსალ. არა, ცალსალკე უნდა გავდეს. თავისთავად მომსახურეობიდან მომდინარე მოსახლეობის მორგებული იყო ბიუჯეტიც. ცალსალკე იყო და გათვალისწინებული იყო ქალაქისთვის ცალკე სოფლებისთვის ცალკე და არც ერთად ჩობა და არც ცალსალკე აბერს მაგას მოუდგა მაგრამ ჯომანები თავისი მშვენივრად ერთი წყვილი და მეორეც რა ხეი გიძмахად დამანგრე მაგინის ამბავს არ გითხულობ მაგინის არა არც ერთი საერთოდ ცალსალკე სასურველი იყო მაგრამ რადგან ახლა ასე გადაწყვიტა ცენტრალურმა ხელისუფლებამ ხელისუფლება მეტო არის ხელისუფლება რომ მის გადაწყვეტილებას უნდა დაემორჩილოს საზოგადოება. კიდევ ამბობ, სასურველი იყო, მაგრამ რეალობა გვაქვს, ერთად არის. ხო, ერთი მერის არჩევის ალტერნატივის წინაშე დგევართ ახლა ჩვენ ზურგეთელები. რატომ ჯობდა როგორ ფიქრობთ ზედაჩემი როგორც იყოს? რატომ ჯობდა, თქვათ, მე შემიძლია გიპასუხოთ, მაგრამ ეს კითხვა უკეთესია დაუსვათ თქვენ იმ ადამიანს, ვინც იდეის ავტორი იყო. თავის დროზე თქვათ რომ მიიღენ თავის დროზე ამას საბუთება ხო ჭირდებოდა რომ უკეთესია ცალსალკე იყოს ხო? ახლა ორი ალტერნატივა გვაქვს. ერთ პერიოდში იყო უკეთესი, ახლა არის უარესი ხო? თქვათ როგორ არა ქალაქს და მაგი კი არა უკეთესი იქნება თვითმართველობა გაძლიერდესა, სოფელსაც კი თავისი ბიუჯეტი ქონდეს, თუმცა რა შემოსავლები ექნება ახლა ამ სახელმწიფოს და სოფელში რა შემოსავალია? არაფერი შემოსავალი არ არის, ხო? მაგრამ შეიძლება გადავანაწილოთ. მართვა იქნება უფრო გაუმჯობესებული. საზოგადოებამ თავისი საპირე გაცილებით უკეთესაცის. სოფლის ყრილობა ტარდება, მაგრამ იმდენად ინდიფერენტულია საზოგადოება, მოდის ამ ყრილობაზე არ მოდის. 200-ზე მეტი პარტია საქართველოში დარეგისტრირებული. მე გეტყვით, თუ პარტია უნდა საქართველოს საზოგადოებას და მოქალაქეებს, ხო, თავისი ჯიბის ფულიდან ამოიღონ საწევრო და იმ პარტიამ ისე ბიუჯეტზე მე რომ მეკითხებოდეს, არც ერთ პარტიას ბიუჯეტიდან ერთხავის არ მიცემს. კაი, დაგვანები არც ერთი მქნია, ღმერთა წაი არ გადამიღო მო. ამას გადუღე, კაი. მე როგორ ვიქნები? რა თქმა უნდა, ცალსალკე უნდა ყავდეს, აბა ერთიანი რა, ერთი ვერ მიყედა და ერთის არასებულია, მაგრამ ცალსალკე არ შეიძლება უნდა იყოს ყველა. ერთი ვერ იგიო. აქვს რა ხშირი, ხშირავას აღმოი, ხამო არ შეფეროფია მოინეს. არ შეგრეხი ზარცეთია რა ეხა. ნახე რა დაავლა დაგა. არ შეფერ მარ გამოი. დაკვირდებინე მე მოგადგა. აა მე არ რაფერს გეტყობა, თავრობა დანიშნოს ისე, ჩვენ ვიგებით და მაგაზა. ხოა, ხო. გერმეთი. ერთი არ უნდა გავდეს. ორი უნდა გავდეს, სამ ცალსალკე უნდა გავდეს იმით. ცალსალკე უნდა გავდეს. ცალსალკე უნდა ყავდეს, რა თქმა უნდა, უფრო მიხედული და უფრო ნაპატრონები იქნება, იმიტომ რომ თითოეულმა იცის მისი სოფლის და მისი ქალაქის სათქმელი. მე ასე. აი, მე დაგიდეკა. ერთი გეტყვია რა. არ უღებულო მოთაგამბავში მონაწილეობას არც მივდივარი. გამოგიტყვას ვატარებ. ხალხს და სოფელს ცალსალკე უნდა გავდეს მერი და გამგებელი თუ ერთი მერი უნდა გავდეს ორი. ერთი ზედაც და მეორეს. სოფელს უნდა გავდეს თავიანი მერი. სოფელს უნდა გუძღება და ეპატრონება ისეთი უნდა გავდეს. მაგრამ აქ მერი დღესდღეობით არაა ჩვენთან სოფელში. ასია ჩემოდეიდა. უძაღლო ქვეყანაში ვართ. ნი ამას გეტყვი და მაი რასაც გეუბნები ახლა სიტყვასიტყვით არ ამოშალო მაგანე ყველა გადაეცი შევდა და მეწმე ის უკეთესი იყო ის აღვიდა რომელიც იყო ქალაქები არ უნდა უქმები შვიდი ქალაქი ხომ ჩამოართვეს სტატუსი შეთქა რა უნდა გეკეთები არასწორი ის იყო აღვიდა მოხმენდები რატომ იყო არასწორი როგორ არასწორი იმიტომ რომ ახლა ერთი კაცი იქნება ქალაქის და თელ რაიონის იმის რა ქვია. ერთი კაცი შეძლებს რა ყოველთვის ეკეთება. ჩალ. დაინც რა დომჯებია როგორ ვიქნება? ერთი კაცი მე შეძლებს მაგას ყველაფერს. ქალაქის მე მოვარც ქალაქი და სოფელს უნდა გამდეს მისი გამგებელი. რომ მიხედოს სოფელს. მე გიქცევა საერთოდ აღარ წუდები გადაწყვეტენ ისე. ერთი კაცი უნდა გავდეს, ნიჭიერი, საზრიანი, გამოცდილი და ვაშკაცი. ცოტა თუ გადახრილია ჯიგარი ბიჭების მიმართ, იგი ივარგებს. ლოიალობა არ არის საჭირო.
ამის ახლა რო გითხოთ რომ ეს ჩვენებაზეო ماشي წესით 1 მილიონი ვერ გასწובה 2 ორთავიმას მერის მოყოლიყო და გამგებელი ძალიან ბევრი სამშობლო თურ სამშობლო დაძაბული და შემოტევადი მშობა მოუწევს ერთ პიროვნებას კიდე მე დააფი კიდე გამგებელი კიდე რაიონის პირი დააფი კიდე ქალაქში რთული იქნება გონი პიროვნებისაც ერთი უნდა ყავთ მე როგორ ვიცი მაგალითად არ ვიცი მაინც ველოდი არ ვიცი სასაგები უნდა ყავდეს თავისი სოფელს და ქალაქს თავისი თუ ალბათ სამსალტი უნდა ყავდეს მოდი ბებო კი უნდა ყავდეს სოფელს საგამგებელი აუცილებლად უნდა ყავდეს და რატომ ფიქრობთ ემიტომ ფიქრობ რომ სოფლის მოსახლეობას მეტი ყურადღება უნდა მიაქციონ და რატომღაც არ აქცევენ ძნელია თქვა რაიონში ჩახვიდე იმზავრო ასე შემდეგ რაიმე საბუთები რომ ჭირდება ხო თავარია საკმით მონდომებული ადამიანი მოვიდეს ხელისუფლებაში და ეს ცალცალკე იქნება ნუ სოფელსაც უნდა ყავდეს მისი წარმომადგენლები და თქო მე ქართველი ვარ ირანელი მიყვარ ჩემი სამშობლო საქართველო მისი მაღალი თები ახალი აღშენებული გზები ნაირ-ნაირ ფერადი საქრები მაღალი თევზე ფინამ დიდი არძივი მისი სახელი დაგამ აქილესი ხოიც მინიღო აქილესი მე რომ მოკვდები ხალხის გულში დარჩება ჩემი საღვარელი საქართველო ახლა საქართველო არ ვიცი დაგმოგონა რას ვფიქრობთ აი ქალაქი და სოფელი ერთად უნდა იყოს ერთი კი ერთი მერი უნდა ყავდეს ქალაქს და სოფელს თუ ცალ-ცალკე უნდა ყავდეს აი ძი როგორა ახლა გამეხედე რა შეა სოფელი უნდა იყოს სოფლურად ა ქალაქი უნდა იყოს ქალაქად სოფლის გლეხმა დაფერ უნდა თქვა იგი ყოველ ძუჩი სადა იმას ფული რომ მევიდეს ნერიასთან მელიასთან არ ვიცი მე თავრობა იცი რა ფერ თავრობა ვეთქვის ისე ჩვენ ხალხი და ფერა მოიცი სოფლის თავის გამგებელი უნდა ყავდეს ქალაქს თავისი მეც ასე ვფიქრობ მაგრამ უნდა თავისი საქმის ერთგული იყოს და ხალხის ერთი ერთი თავი ჯობია ერთი ჯობია სულ რაიონში და სოფელში აი ნუ გაერთიანების მოხდა. არა, ცალცალკე რა თქმა უნდა, ვინ ეკითხება, ახლა სოფელში სოფელს ქალაქში რა თქმა უნდა ჩამედეს, ადგილზე კონდეს თავისი ყველაფერი. ცალცალკე უნდა ახლა. პროცესი. რატომ არ იკითხეს როგორ? სოფელი შეიძლება იქნება სოფლის თავი, კაცი არა, ის უფრო მოუვის. ერთი კაცი სოფელში. ეს ადრე იყო მაშინ ერთი რო ამონისტების დროზე დაიკომის დივანი გული და ყველაფერი მაშინ სხვა წობა იყო ეხლა ვერცხლებიან ხომ და ხალას მოვაროს უნდა ხალაკის მერმა და სულ სოფლის დივანი თუმცა თავი სოფლის დივანი შეკიოდეს უნდა გული მას სოფელზე და ის მოულის სოფელი ასე ვიღაცას დანიშნა გულში გამოგითხოს ვატარებ ხალას თავისი მერი უნდა გავდეს თუ სოფლის თავისი ხოლოდ ეს კითხვა შემოგერმე